Reinhard Meris უსაფრთხოების კონფერენციაზე ვართ. Ну, განწყობები, სიმართლე გითხრათ, სამწუხარო განწყობებია. Ძალიან დიდი მეტგაცრუებაა საქართველოთი. Საერთოდ რთული ასახსნელია ჩვენი ქვეყნის მეგობრები ვერ ხვდებიან როგორ შეიძლება საერთოდ საქართველოში კითხვის ნიშანი არსებობდეს ქვეყნის საგარეო ორიენტაციასთან დაკავშირებით. Და რაშიც დავწმუნდი. Დღეს აქ და ბოლო ერთი კვირის განმავლობაში ევროპაში შეხვედრების შედეგად გახლავთ ის, რომ საქართველოს მთავრობას ჰქონდა ერთადერთი მიზანი. Საერთოდ არაფერი არ გაეკეთებინა იმისთვის, რომ საქართველოს მიეღო კანდიდატის სტატუსი. Უბრალოდ არაფერი რო არ გაეკეთებინათ, რომ გაჩერებულიყვნენ. საქართველოს დღეს ექნებოდა გარანტირებული ევროპული მომავალი უკრაინას და მოლდოვასთან ერთად. დღეს, მას შემდეგ, როდესაც საქართველოს მთავრობამ უცხოური ქვეყნის აგენტების შესახებ კანონი დაანონსა, შემდგომ ასე გულთბილად მიესალმა რუსეთის პრეზიდენტის გადაწყვეტილებებს. Რამოდენიმე დღის წინ საარჩევნო კომისიის ხელმძღვანელის არჩევის წესი შეცვალა და დარწმუნებული ვარ, ასეთ იდიოტურ ნაბიჯებს კიდე გააგრძელებენ. საქართველოს ევროპულ მომავალს მიზან მიმართულად და ხელოვნურად აყენებენ კითხვის ნიშნის ქვეშ. Ჩვენი მეგობრები უბრალოდ ვერ ხვდებიან, რატომ იქცევა საქართველოს მთავრობა ასე. უბრალოდ ვერ ხვდებიან, სად დაუშვეს შეცდომა, რა არის ამის მიზეზი და ასე შემდეგ და ასე. რა თქმა უნდა, ახლა მე როგორც საქართველოს მოქალაქე და ქართველი ვერ გვეტყვი და ვერ აუხსნიმათ ასე ღიად პირდაპირ, რომ დღევანდელ ხელისუფლებას ერთადერთი მიზანი აქვს ძალაუფლება როგორ მე შეინარჩუნოს და კოლცენტრებში მოპარული ფული როგორ შეინარჩუნოს და სუფეხებზე კიდიათ საქართველოს მოქალაქეები და მათი ევროპული მომავალი. ამის თქმა აქ უბრალოდ შეუძლებელია. Თუმცა ეს ჩვენ ყველამ კარგად ვიცით და ეს ის პასუხისმგებლობა, რომლითაც ჩვენ ხვალიდან უნდა ვიმოქმედოთ საქართველოში იმისთვის, რომ ქვეყნის ევროპული მომავალი გადავარჩინოთ. უბრალოდ ჩვენ სხვა გზა არ გვაქვს. ყველას კარგად უნდა გვესმოდეს, რომ მხოლოდ და მხოლოდ ევროპაში არის შესაძლებელი საქართველომ შეინარჩუნოს თავის იდენტობა და აი ეს ტყუილები, რითაც ახლა ხუნძლავენ და რასაც გვიყვებიან, უბრალოდ ღიმილის მომკვრელია. Და ჩვენი ისტორია ყოველთვის გვაჩვენებდა იმას, სად, ვისთან ერთად და რა სივრცეში იყო ყველაზე უფრო დაჩაგრული და შეზღუდული ქართული ენა, ქართული ეკლესია, ქართული კულტურა, ქართული იდენტობა და სად მუშაობს როგორც ძლიერი მხარე პლურალიზმი, კულტურული მრავალფეროვნება. ეს ჩვენ თუ არ დავინახეთ და არ გავითვალისწინეთ, მთელი ეს ეპოქა საქართველოს დამოუკიდებლობის მოპოვების შემდგომ იქნება ფუჭად დახარჯული დრო და ეს იქნება ჩვენი პასუხისმგებლობა ჩვენი შვილების წინაშე, რომლებიც ამ კითხვებს აუცილებლად დაგვისვამენ. Და ყველას უნდა გვესმოდეს, რომ კორუფციულ ფულზე გაცვლილი ქვეყნის დამოუკიდებლობა და სუვერენიტეტი, ეს არის ყველაზე მძიმე დანაშაული, რომელსაც დარწმუნებული ვარ, თუ არ ვიმოქმედეთ, ჩვენ ყველას წარმოვიდგენენ. ჩვენ თუ გვინდა გადავარჩინოთ ჩვენი იდენტობა, ჩვენი რელიგია, ჩვენი კულტურა, ჩვენი მომავალი, ჩვენი შვილები იყვნენ კონკურენტულები თანამედროვე სამყაროში, ერთადერთი გამოსავალი არის ქვეყნის ევროპული მომავლის დაცვა. ჩვენ თუ გვინდა, რომ ჩვენი ხანდაზმულები იყვნენ დაცულები, ჩვენი ბავშვები იყვნენ ჯანმრთელები, დაცულები, პერსპექტიულები, ჩვენ თუ გვინდა ნორმალური ხელფასი, ნორმალური პენსია, ნორმალური ცხოვრების პირობები, ნორმალური გარემო, თანაბარი უფლებები, სამართლიანობა და არა ის ცირკი, რომელსაც ახლა დღეს დღევანდელ ხელისუფლება გვთავაზობს, როგორც რაღაც მიღწევებს, რა თქმა უნდა, ევროპული მომავალი და ევროპული სიფრცე და ევროპა არის ერთადერთი გამოსავალი. ამას საერთოდ უნდა გვესმოდეს ერთი რამ, რომ ჩვენ თუ გვინდა, რომ თითოეულ ქართველს არჩევანის უფლება არ მოგვპარონ, არ წაგვართვან უბრალოდ, რასაც ახლა როგორც ჩანს აპირებენ, რა თქმა უნდა, ესეც არის მხოლოდ და მხოლოდ ევროპულ სიფრცეში, ევროპულ გარემოში შესაძლებელი. აბა ვინმეც გაგიგიათ სადმე სამართლიანი არჩევნები რუსეთში, არ ჩამოთვლი ხლა სხვა ქვეყნებს. დღეს რასაც აკეთებს საქართველოს მთავრობა, მათ უნდათ რომ 24 წელს ჩვენ ჩაგვიტარონ რუსული არჩევნები. ის საკითხისი კი არ დგას, რომ აი გვაქვს კიდე შანსი? შანსი რა თქმა უნდა გვაქვს და რა თქმა უნდა ამას მივახწევ, რა თქმა უნდა დავიცავთ ევროპულ მომავალს, მაგრამ ამას საერთოდ უნდა გვესმოდეს, რომ გამოსავალი სხვა არ გვაქვს. ჩვენი მდგომარეობაში ვართ ახლა, რომ